მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამო ნაუჩიძე ვარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. ქალაქ ახალციხის მერიის მდგრადი განვითარების სააგენტო, ასე ქვია ახალციხის მერიის მიერ შექმნილ აიპის, რომლისთვისაც ბიუჯეტიდან 64,000 ლარი გამოიყო. დებულების მიხედვით ახალი აიპი ენერგოეფექტურობის საკითხებზე იმუშავებს. ახალციხის საკრებულოებში ამ საკითხის განხილვას ხმაური მოჰყვა. დღეს ჩვენ სწორედ ამ აიპის შექმნის შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. სტუდიაში დღეს ჩვენთან ერთად არიან ახალციხის საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის ხელმძღვანელი ნუგზარ თათეშვილი და ასევე ახალციხის საკრებულოს დეპუტატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან მალხაზ გიქოშვილი. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. სამწუხაროდ, მერიის მისამართი საკმაოდ ბევრი კითხვა გვაქვს, მაგრამ ამ თემაზე სასაუბროთ მერიდან ვერავინ მოიცალა, ამიტომ დღეს მათ გარეშე მოგვიწევს განვიხილოთ ეს საკითხი. ბატონ ნუგზარ, თქვენგან მინდა დავიწყო. ამ აიპის მოვალეობებში შედის ახალციხეში არსებული შენობების აღწერა და მათი მდგომარეობის გამოკვლევა, ასევე ღონისძიებების დაგეგმვა, ენერგოეფექტური და განახლებადი ტექნოლოგიების გამოყენებაზე ორიენტირებული პროექტების განხორციელება და მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება ენერგოეფექტურობაზე. ასევე მოსახლეობის ქცევითი კულტურის შეცვლა ენერგოეფექტურობასთან დაკავშირებით. გარდა ამისა, დებულებაში ვკითხულობთ, რომ ახალი აიპი მოამზადებს საინტერესო და ინფორმაციულ მასალებს ბავშვებისა და ახალგაზრდებისთვის ენერგოეფექტურობისა და განახლებადი ენერგიის წყაროების შესახებ. თქვენ წლებია მუშაობთ ამ მიმართულებით, როგორც ექსპერტს მინდა გკითხოთ ამ სფეროში, რამდენად აუცილებელი იყო, რომ ქალაქის მერიას შეექმნა IP ამ ყველაფრის გასაკეთებლად და იყო თუ არა შესაძლებელი, რომ დავუშვათ თუნდაც ერთი ან ორი თანამშრომელი, არ ვიცი, გადაემზადებინათ ან დაევალებინათ ეს ყველაფერი მათთვის? კი ბატონო, პირველესად მივესალმები მაყურებელს. მე ვიტყოდი, რომ ამ კუთხით შექმნა ადრე არ არის პირიქით, დაგვიანებულიცა. ენერგოეფექტურობის მხრივ ძალიან ბევრი უნდა გაკეთდეს და ის რაც დებულებაშია ჩაწერილი, ეს ასე ვთქვათ, დიდი ხნის წინაც კი უნდა გაკეთებულიყო, მაგრამ ამას არავინ არ აქცევდა ყურადღებას. ენერგოეფექტურობა დღეს შემოვიდა ასე ვთქვათ როგორც პრობლემური. და მე ჩვენ წინასაუბარში ვთქვი და ეხლაც გავიმეორებ, მე მიხარია, რომ ეს იქნება. ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ენერგოეფექტურობა ჩვენთან, აი ის რაც ახალციხეში იქნება, ეს რომ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიქმნას, სამი წლის შემდეგ ჩვენ ენგურჰესიც კი აღარ დაგჭირდება. ანუ ენერგოდაზოგვაში იმხელა პოტენციალი გვაქვს, იმდენი შეიძლება დაიზოგოს, რომ აი ორი ჰესი შეიძლება გამორიცხო და ხუთონ ჰესის აშენება აღარ დაგჭირდებოდა. ეს რომ ადრე ეფიქრათ. ცნობიერების ამაღლება. კი, ვიცით, ასე ვთქვათ, რომ აი ჩვენი შენობა კარგია, იქ ხმაურის იმისთვის, აგერ თქვენთან ოფისშია გაკრული ხმაურის ჩაფშობი, ეს რომ იზოლირებული იყოს, ენერგოეფექტური რომ იყოს ეს შენობა, აბსოლუტურად ზედმეტი აღარაფერი აღარ დაჭირდებოდა. ანუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ აიპის ჩამოყალიბება არის დაგვიანებულიც კი გარკვეულწილად, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ საკითხების განხორციელება. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ჩვენ ცხოვრებაზე, ჩვენ ეკონომიკაზე პირდაპირ აისახება, ჩვენ ჯიბეზე აისახება. პირიქით, ეს ადრეც უნდა მიქცეოდა ამას დიდი ყურადღება. და გეტყვით, რომ ეხლა მინისტერიალმა ჯანმრთელი გარემო ევროპისათვის ეს ბათუმის ინიციატივაც შევიდა, მიიღო სავალდებულო ეკოლოგიური განათლება სკოლებში და საბავშვო ბაღებში. კი ბატონო, მადლობა. აი ასეთი მნიშვნელოვანი საქმის განსახორციელებლად IP-ს შექმნას საკრებულოს სხდომაზე მოყვა ხმაური. პირადად თქვენ იყავით ერთ-ერთი დეპუტატი, რომელმაც ეს საკითხი გააპროტესტა. რა არის თქვენი პროტესტის არგუმენტი, ბატონო მალხაზ? ხო, პირველში რაც შეეხება ენერგოეფექტურობას, ბატონო ნუგზარეს მე ვეთანხმები, ამაზე ადრეს უნდა დაწყებულიყო მუშაობა. აქ არის ტექნიკური მხარე, რაზეც ჩვენ დავთ. ანუ ძირითადად ბიუჯეტის ფლანგვა არამიზნობრივად და დაუფიქრებლად არაფრით არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არავის ფული არ არის, ეს არის ხალხის ფული. სულ 9 თვის წინ შეიქმნა IP ტბა, ასეთი IP შექმნა. გასული წლის 15 მაის იყო ხმაურის საკრებულოს სხდომაზე ამ თემასთან დაკავშირებით. ყველა სხდომაზე რაღაცა IP იქნება და 60,000-ზე ნაკლები არასდროს არიდება რა. ეს უბრალოდ საერთოდ საქმე რო გააკეთო, ეხლა მე ბატონ ნუგზარისგან რასაც არ ვარ კომპეტენტური, ვეკითხები იმას, ვინც კომპეტენტურია და აი გამოგაქვს სხდომაზე საკითხი, ხო? აი შენ თვითონ რაღაცაში უნდა იყო გარკვეული, რომ საკრებულოს წევრები რაღაცაში დაარწმუნო, რაღაცა აი რას გულისხმობთ? აი გამოდის
იქნება IP, იყოფა 64000 თუ 60000, ვთქვათ 60000 იყოფა, აი ეს ქფნი არ წარმოადგენს საშტატო გარიგს, არ ეძახის საიდან უნდა მოიყვანოს სპეციალისტები, არც იმას წახა თქვენ ზეგა ბრძანეთ და მე დაგიპასუხეთ, როცა დასვით ეს საკითხი საკრებულოს ხდომაზე. ხო, აი როცა როგორც ვთქვი ეს საკითხი წარმოადგინა ქალბატონმა ნაირამ, ახალციხის მერის ზედამხედველობის სამსახურის უფროსმა. დაგიპასუხოთ ქალბატონმა ნაირამ, როგორც ვიცით ჩვენ იგი აცხადებს, რომ დაახლოებით 4-5 ადამიანი დასაქმდება ამ IP-ში, მაგრამ რა შეიძლება ამ პროფესიონალებს რა აგიპასუხოთ მან? აა ვერც ვერაფერი ფაქტიურად, თუნდაც იმიტომ რომ ეხლა მე აი ახბადველი გზარი არის სპეციალისტი, მე ახალციხეში არ მეგულება არის სპეციალისტი. ეხლა ძალიან ბევრის განვითარდა ხო ციცავი და ყველაფერი რაღაც ძალიან ბევრი ის არის, მაგრამ სპეციალისტები ხო ძალიან ნაკლები რა. შეიძლება ბატონო გზარი არსებობს აი ამ სფერო სპეციალისტი, თქვენ წლები ამ მიმართულებით მუშაობთ? რა თქმა უნდა ძალიან ბევრია, შესაძლოა რაიონშიც იყოს, რაიონში მომზადებული და ისინი დასაქმებულები არიან. რომლებიც ანუ ყავს ამ მიმართულებით სპეციალისტები ჩვენთან გაიარეს ტრენინგები, არა მარტო ახლა 2010 წლიდან 10-ში, 11-ში, 12-ში, 13-ში, ასე ვთქვათ, კადრები მომზადებული არის. მე არ ვიცი ახლა საკრებულოს ხდომას მე არ ვესწრები იქ რა ხდება და როგორია, მაგრამ ენერგოეფექტურობის მხრივ თელ ქალაქში რომ და მომზადდეს ბაზა და მე ვიცი რომ გამონაბოლ ქვისა და იმ კუთხით მოამზადეს ინფორმაციები, იმიტომ რომ მე გაცნობილი ვარ ამ იმას, როდესაც ხელმომწერი ქალაქების, მერების ხელმომწერი ქალაქების შეთანხმებაზე მუშაობდნენ და პრეზენტაცია გააკეთეს. მე ამ მონაცემებს გადავხედე, იქ ზოგან კორექტირება გავაკეთე ზოგანისა და ძალიან საკმაოდ მაღალი დონის მაჩვენებლები დებს ამაზე. რითაც მინდა კიდევ ერთხელ კმაყოფილება გამოთქვა. ენერგოეფექტურობის მხრივ შესასწავლი აბსოლუტურად სრულყველა. და თუ კი იმ ბიუჯეტზე ვიმსჯელებს, შესაძლოა 64000-ი არ იყოს. ბაზა ჯერ მოსამზადებელი რომ რა უნდა გაკეთდეს, ანუ სად ვკარგავთ ჩვენ ენერგიას? აღარ ვამბობ იქ მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას. ამაზე ცალკე ის იქნება, ამაზე ბევრი მუშაობენ, არასამთავრობოების მუშაობენ და ამაში ერთობლივი მუშაობა შედეგს გამოიღებს. ყველა შენობა დაწყებული საჯარო შენობებიდან, საბავშვო ბაღებიდან, სკოლებიდან, ანუ ყველას დახასიათება უნდა დაიდოს ენერგოეფექტურობის მხრივ. და რა ვიდრე დავიწყებთ საქმის კეთებას და განხორციელებას, მანამდე უნდა ვიცოდეთ რა ვაკეთებთ და რა რესურს რაზე გვაქვს ამუშავო. ამას გული სტრატეგია არის, რომ სად ვიმყოფებით, სად გვინდა მისვლა და აქედან აქამდე მისასვლელი გზა. ეს არის სტრატეგია, ხო? ეს სტრატეგია რომ ჩამოყალიბდეს, უპირველესად უნდა გავიგოთ ენერგოეფექტურობის მხრივ სად ვართ. ამიტომ აი ეს ახლა იურიდიული ფორმა მე სულ არ მაინტერესებს, იქ IP იქნება თუ სხვა იურიდიული ფორმით. აი ამ სამსახურმა უნდა დადოს ბაზა, რომ ქალაქ ახალციხეში და შემდეგ უკვე მუნიციპალიტეტში რა მდგომარეობა გვაქვს ენერგოეფექტურობის მხრივ და აქედან სად გვინდა მერე მისვლა, ანუ როგორ უნდა წარმართოთ. თქვენ როგორც ბატონი ნუგზარია, შესაძლოა 60000 და 64000 რეალურად საკმარისიც კი არ აღმოჩნდეს იმის შესასრულებლად, რისთვისაც იქმნება ეს IP და საუბარია იმაზე, რომ ეს უნდა გააკეთოს დაახლოებით 4-5 კაცმა. თქვენ რას ფიქრობთ? მაგრამ ალბათ თქვენ კადრებზე აკეთებდით აქცენტს აკრებულოს თემაზე და თქვენ ამბობთ რომ ეს საერთოდ ადამიანების დასასაქმებლად სჭირდება რეალურად ქართულ ოცნებას. ქართულად ასეც იქნება აგებული. როგორ ფიქრობთ მოკლედ თქვენ ანუნდაზე 4-5 კაცი რამდენად გაართმევს თავს, იმიტომ რომ რაც ბატონმა ნუგზარმა დახატა სურათი, ახლა ეს საკმაოდ შრომატევადი საქმეა, მინიმუმ ბაზა რომ შეიქმნას შემდგომში საქმიანობის განსახორციელებლად. აი ელემენტარულად მე რაღაც ვთქვი და კიდევ გავმეორდები. აი როცა შემოქმნათ საკითხი საკრებულოს ხდომაზე, სპეციალისტი უნდა იყოს წარმოედგინა თუნდაც სავარაუდოდ დასანიშნი სპეციალისტი. აი იმას აეხსნა რომ რა თანხებია საჭირო, რა თქვა ხელსაწყოა შესაძენი, რისთვის არის ეს საჭირო. 64000 რო არ იყოფა დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ახლა რასაც ბატონი უგზარი ბძარებს, თქვა აპარატურის შესაძენად შეიძლება 100000. აპარატურის შესაძენად ცალკე ტენდერია გამოცხადებული და როგორც ვიცით გარკვეულწილად სწორედ ამ IP-ს საქმიანობისთვისაც სჭირდება ეს ხელსაწყო შეძენა, ხო, მაგრამ აი ახლა წარმოიდგინეთ, არ აკავს სამსახური, არ ხარ ჩამოყალიბებული, ახლა ნაირა სამსახური არ არის, მაგ საქმეში კომპეტენტური, ასე რომ ვთქვა, ხო? მეც არ ვარ კომპეტენტური, მე შეურაცხყოფას არ ვაყენებ, უბრალოდ
არის კომპეტენტური ამ საქმეში. ყიდულობ ხელსაწყოს. დიახ, 70000 ლარზე იყო ეს ტენდერი გამოცხადებული, დღეს დასრულდა განაცხადები. მოგახსენებთ ახლავე, ეს არის გეოლოგიური და გეოფიზიკური ხელსაწყოს ყიდულობს ახალციხის მერია. როგორც დღეს მე ახალციხის მერიაში ამიხსნეს, ეს ჭირდება ინფრასტრუქტურის სამსახურს იმისთვის, რომ მოკლედ გადაფარვა ხდება საჯარო რეესტრში შენობების და მოსახლეობის პრეტენზიით აკითხავს ადგილობრივ თვითმმართველობას და როგორც ბატონმა მალხაზმა ამიხსნა საკრებულოს ხდომაზე ეს რომ უნდა შეესყიდათ ეს ხელსაწყო, ხალბატონ ნაირას დაუანონსებია, რომ ჩვენ ჭირდება ხელსაწყოს შესყიდვა და ეს ხელსაწყო ტენდერი იყო გამოცხადებული 70000 ლარზე, საბოლოოდ რა თანხაში შეისყიდიან არ ვიცით, დღეს სრულდებოდა განაცხადების მიღება. ეს 64000 პლუს 70000 ეს საკმაოდ სოლიდური თანხა ჩვენი ბიუჯეტისთვის ალბათ, ბატონო, გზარ დამეთანხმებით. მე მაქვს ინფრაწითელსხივებიანი კამერა, რითაც მე დავეხმარები, იმიტომ რომ ის რეალურად საქართველოსი ორია. მე ამას დავეხმარები, რითაც შემიძლია და საამისოდ ჩვენ უკვე ასე ვთქვათ, ის და ხელსაწყო დანადგარები ძალიან ბევრი დაჭირდება. განსაკუთრებით თუნდაც აი ციხის განათება რომ შეიცვალოს. ციხის განათება აუცილებლად უნდა შეიცვალოს. ეს არ არის ენერგოეფექტური კი არა, ვერავითარ კრიტიკას ვერ უძლებს. იმიტომ რომ გაცილებით მეტი იხარჯება ციხის განათებაზე, ახალციხის ციხის განათებაზე, ვიდრე ლას-ვეგასის განათებაზე. წარმოიდგინეთ. აი, იმიტომ ვამბობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია. ანუ არაერთი ხელსაწყოს შესყიდვა მოუხდება კიდე ადგილობრივ მართლობას, ამას ამბობთ და მხოლოდ ეს ვერ ეყოფა. რა თქმა უნდა. თუმცა ეს ინფრასტრუქტურაშიც გამოადგება. შესაძლოა ის სხვა ხელსაწყო, სხვა IP-ს არ გამოადგეს, მხოლოდ და მხოლოდ ენერგოეფექტურობის ეს არის, იმიტომ რომ ის ზომავს ტემპერატურას, ზომავს დანაკარგებს, რომ შენობიდან რა ენერგია იკარგება და საიდან. ჭერიდან იკარგება, კედლიდან იკარგება, ფანჯრიდან იკარგება თუ საიდან იკარგება, ამის ნათელს სურათს გაძლევს. ამის გარეშე რეალურად საფუძვლიანი კვლევის ჩატარება შეუძლებელია. ასე რომ კვლავაც იქნება ასეთი და ნატკვლავაც დაშირდებათ სხვადასხვა მოწყობილობა დანადგარების შეძენა. იმიტომ რომ აუდიტი გაკეთდეს, ფაქტიურად აუდიტი უნდა გაკეთდეს. ამ ტენდერთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ, რომ მაშემდეგ რაც ეს ტენდერი გამოცხადდა, მოკლედ ერთ-ერთმა მომხმარებელმა მიუთითა, რომ აპარატურა, რომლის შესყიდვა სურს საქართველოს ჰიდროგრაფიულ სამსახურს, იმ მონაცემებით, რომელიც მოცემულია ტექნიკურ დავალებაში, აწარმოებს მხოლოდ ერთი კომპანია მსოფლიოშიო და ეს მომხმარებელი წერს, რომ ეს ჩანაწერი არის მიკერძოებული, მოუწოდებს რომ გასწორონ და წინააღმდეგ შემთხვევაში გაგისაჩივრებთ ამ ტენდერს. ანუ ლაპარაკია იმაზე, რომ ეს ტენდერი იყო მორგებული რეალურად მხოლოდ ერთ კომპანიაზე. შემდეგ როგორც კომენტარებში ვნახეთ, ახალციხის მერია მიუთითა, რომ ჩაასწორეს, ასე ვთქვათ, ეს არ ვიცი ხარვეზი თუ როგორ უნდა ვუწოდოთ ამას, ესეც საგულისხმო ფაქტია ამ ტენდერთან დაკავშირებით. ბატონო მალხაზ, მოკლედ კადრების საკითხი გავიარეთ, ასე ვთქვათ, თქვენ აცხადებდით, რომ ეს არის გარკვეულწილად წინას არჩევნად შექმნილი IP. აი ამის ბატონო ინუგზარი აცხადებს, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანია კი არა და დაგვიანებულიც არის IP-ის შექმნა. თქვენ რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს, რომ მერია წინას არჩევნო თქმის ამ IP-ს? აი, გეტყვით, თუნდაც იმიტომ, ეხლა ელემენტარულად, როცა საკითხი გამოგვაქვს საკრებულოს ხდომაზე, იქ თუ არ იცი, რაღაცა უნდა დაისვა ისეთი, ვისაც ეცოდინება, ხო? ეხლა მაგალითად, ბატონო ნუგზარი მოსულიყო საკრებულოს ხდომაზე, აი ბატონო ნუგზარის დაუსვავთ კითხვებს და თქვათ რაღაცა, ეხლა ბევრი ის არის, ხო? წინას არჩევნოთ, კიდევ ვამბობ, 4 თვის განმავლობაში, როცა უიწყება არჩევნების პერიოდი, შედის აქტიურ ფაზაში, ბიუჯეტის ცვლილების შეტანა არ შეუძლია. ესე იგი, 3 თვით არ წინ არ შეუძლია მოასწროს, მე მგონი, ეს უკვე ჯერ მოისწრო. 8 ივნისიდან დაიწყო საარჩევნო პერიოდი. აქტიურად, დიახ, ოფიციალურად. ოფიციალურად დაიწყო 8 ივნისიდან, უკვე უფლება არ აქვს ბიუჯეტის შეტანონ ცვლილება. 8 ივნისიდან 8 ოქტომბრამდე უფლება არ აქვს. როგორც წინა 3 თვე ეს ბიუჯეტში ცვლილების შეტანითთან დაკავშირებით აკრძალვა, ბატონო მალხაზ, მე თუ არ მეშლება, ყოველ შემთხვევაში გადავაბრწყინე. ხო, არა, ეგ როგორ არის? ადრე იყო 2 თვითი, როცა ცხადდება და აქტიურ ფაზაში შედის უკვე ის. იმის მე აღარ აქვს. ეხლა მაგალითად, ну ადრე 2 თვე იყო, აი 8 აგვისტო, იმიტომ იყო 8 აგვისტო საქართველოს. ახლა 3 თვით ადრეა, დიახ, ხო. ну 3 თვე იყოს, თქვა, რაღაცა 3 თვე იყოს, ხო. ну საკითხი მოუბზადებელია ფაქტიურად. არც იციია რა უნდა იყიდონ. 4 თვე აქ და რა ვაგო თქვა დაფუძნებიდა, ხო? 4 თვე ალბათ არაფერს გაკეთების ის არ ექნება. საშუალება არ ექნება. ხო, არაფერი, აბსოლუტურად და და თუ ეს ბიუჯეტში უკვე სრულება შესულია 64000 ლარი დამტკიცდა და გამოიღო კადრებს აიყვანენ ისინი მუშაობას დაიწყებენ და ხელფასის გაცემის საშუალება ექნებათ. აი, ეგ არის, ხელფასის გაცემის საშუალება ექნებათ და აი
ეს საკითხი ლუგზარებას თქვა და ნუ ადრე უნდა დაწყებულიყო, ადრე უნდა გაკეთებულიყო. ხო, განსაკუთრებით უპრიანი იქნებოდა ეს საკითხი შარშან შემოდგომით რომ დაბდგარიყო, თქვა და შარშან გაზაფხულზე რომ დაბდგარიყო. იმიტომ რომ სარჩევნო წელი არ იყო, აბსოლუტურად არაფერი პრობლემა არ არის. აი პიტმა შეიქმნა. აი მითხარი და რა გაკეთდა? ერთი რაღაცა მაინც ხო უნდა გაკეთებულიყო, რაღაცა უნდა ჩამოყალიბდა. 60000 დაიხარჯა სექტემბრიდან დეკემბრის ჩათვლით. რა გაკეთდა? სანწავიდა, რა გაკეთდა და იყიდეს სათიბელები, იყიდეს ბენზოცელები თუ რა ქვია ეს. Ну, а руци ра ра შეიძლება და ფერფასები, პრემიები, დარაბატები და გავიდა. აი, მაგრამ ბატონო, ზარ დაიწყო სწორედ ახალციხის ტბის შექმნის შემდეგ. ამას თან ერთვოდა ისიც, რომ დაახლოებით 3 თვის წინ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გამოაქვეყნა კვლევა, რომლის მიხედვითაც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ, მას შემდეგ რაც გაიყო ახალციხეში თემი და ქალაქი ერთმანეთისგან, მოკლედ 9 IP იყო, როცა 1 იყო მთლიანად მუნიციპალიტეტი, მას შემდეგ გახდა 16 IP, ამ 16 IP-ში დასაქმებულთა რაოდენობა გაიზარდა 60-ით, ბატონო ნუგზარდა დაახლოებით 38000 ლარით გაიზარდა საბიუჯეტო ხარჯი. არ არის მცირე ოდენობაზე არც შტატების მიმართულებით საუბარი და არც საბიუჯეტო ხარჯზე, ხო, ალბათ. როგორ ფიქრობ თქვენ რეალურად რამდენად საჭიროა ყველაფრის საკეთებლად შეუქმნათ IP? ან როგორ ფიქრობთ რამდენად ეფექტურად მუშაობენ ეს IP-ები? რამდენად აკეთებენ? მერია, ანუ ლუგზარი უფრო კარგად როისაკეთებს. ეს შეკითხვა უნდა დაგესვათ ამის წარმომადგენლისთვის და უშოთ საკრებულოს ან მერიის წარმომადგენლისთვის. თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ვწანდებით და საკმაოდ აქტიურად ხართ ჩართული. კი, მაგრამ არა პოლიტიკურ საკითხებში, არამედ ენერგოეფექტურობის საკითხებში და განახლებადი ენერგიის დანერგვაში. ამ კუთხით კი ბატონო შემიძლია მთელი საათი ვისაუბრო. ოღონდ ის რომ რამდენი IP შეიქმნა, რამდენი უნდა ყოფილიყო, რამდენი, ეს სულაც არ მაინტერესებს, მე ეს არ არის ასე ვთქვათ ჩემი კომპეტენციის სფერო. ბიუჯეტი ხო გაინტერესებს? ეს თვითონ ბიუჯეტი. თვითონ ეს არის ბიუჯეტის ფლანგვა. ხელსაწყო რო იყიდო, ის რო იყიდო, ის რო იყიდო, ლუზარ ხო? ამაში ყველაფერში ფულია საჭირო. მიზნობრიობა. ხელსაწყოზე მე კიდე ვთქვი და გავიმეორებ, კიდე უმრავალი ხელსაწყო დაჭირდებათ. კიდე უნდა შეიძინონ. სხვანაირად ვერ დაიდება. ასე ვთქვათ, ჰაერზე რეალურად არაფერი არ კეთდება. ენერგოეფექტურობაზე. ეს ალბათ კვლევისთვისაც დაჭირდება. დიახ, მხოლოდ და მხოლოდ მარტო საბავშვო ბაღების ენერგოეფექტურობა და ეს მწვანე ბაღის პროექტის პრეზენტაცია რო ქონდა, სამწუხაროდ მე მინისტერიალზე ვიყავი, კი დამირეკეს, მაგრამ ვერ მოახერხეთ, ვერ ჩამოვიდოდი 7-ში იყო თუ 8-ში, მე მგონი. იქ უკვე მინისტერიალი დაიწყო. ეს მისასალმებელი კი არა, ორივე ხელით ტაჟს დაუკრავ. ეს ასე უნდა იყოს მარტო საბავშვო ბაღების ენერგოეფექტურობა ჩვენ მოგწევს იმ 60000 ლარის ეკონომიას დაიზოგება. სამაგიეროდ იმ ჩვენი შვილების და შვილიშვილების პირობები, კომფორტი გაუმჯობესდება. და აღარ იქნება ბავშვების გაციება, დაავადება მოიკლებს. აი ეს არის. ანუ ბიუჯეტის სახსარი უნდა დაიხარჯოს ზუსტად იმ მიმართულებით. თუ კი ეს მიზნობრივად, მიზნობრივად. აი ეს არის ამაზე დასაბუთო ჯერ. ამაზე დიდი მიზანი არჩევთვის და მე მგონი ასე თქვენთვის არ არის. რა თქო? ხო, თუ კი ბავშვების კომფორტი და პირობები, რომ საბავშვო ბაღში ყოფნის პირობები გამუჯობესდება. ზამთარში ამ ბავშვს შეეძლება ნებისმიერ ოთახში ითამაშოს. დღეს საათ 1 ოთახი რომელიც თბება იქ უნდა შევიდეს მთელი ბავშვები, ბავშვები იქ თამაშობენ. არა, გათქვა. აი ბიუჯეტის ხარჯზე ვაკეთებ. ასევე სკოლები. აქცენტს და როგორც ქალბატონმა ნაირამ სხდომაზე განაცხადა, მოკლედ შესაძლოა ეს IP იმუშავებს გრანტების მოძიებაზე და შესაძლოა გარკვეული აქტივები სწორედ გრანტებითაც განხორციელდეს. ეს ხო დაზოგავს ადგილობრივი და ინვესტიციების მოძიება იქნება აუცილებლად. ბიუჯეტს ბატონო ხო შეიძლება რომ აქტიურადაც იმუშაოს ამ IP და რეალურად კონდეს მას გრანტები. აი წარმოუდგენელია ჯერ რაც შეიქმნა, ხო, რაც საერთოდ გრანტების მოძიება სამთავრობო ორგანიზაციებში არის ძალიან რთული. ასე რომ ვთქვა, თანადაფინანსება და ის ნუ ადრე თანადაფინანსების საშუალება არ იყო, ახლა თანადაფინანსების საშუალება უფრო მეტი გაჩნდა. ამიტომ ვამბობ, რა ახლა გზარები რო თქვა, რომ ბავშვები ითამაშებენ ბევრ ოთახში და სიტყვა იქნება და რაღაცა რო იქნება, ხო? და ყველაფერს რაღაცას რო აკეთებ, ჯერ რო კონდეს დასაბუთება. რა თქმა უნდა, მეც მინდა რომ ჩვენ. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ეს სპონტანურად გააკეთა ქალაქის მერიამ და არ ქონდა ამ წინ არ უძღოდა რაიმე სამუშაო თუ სამაზე მოხდა. მე არ ამბობ, ზოგადად თემაზე არ ამბობს, ძირაღმდეგობა. თემაზე არ ამბობ, ტექნიკურ მხარეებზე მაქვს მე აქ საკითხი. თანაც ეს ხდომა იყო, არ იყო რიგითი ხდომა, რაღაც რიგგარეშე ხდომა იყო მოწვეული, რა სავალდებულო იყო რიგგარეშე ხდომაზე.
ამ საკითხის შემოტანა. ხო, აი რა გეჩქარება, ხა თვის ბოლოს, თქვა იქნება, სხდება. თვის ბოლოს უკვე შესაძლოა სამი თვე მოუწიოს და ბიუჯეტის ცვლილებას აღარ შეიტანენ. არა, ბიუჯეტი ალბათ ეს თანხა ჩაუდიათ დეგენერში. იცოდით თქვენ ამის შესახებ? თქვენ ვინ? ოპოზიციამ თუ ოპოზიციამ და იდო ბიუჯეტი თქვენ ხო თქვენ ხო იყო ხელმისაწვდომი რომ გენახათ ეს რა თქმა უნდა არის ბიუჯეტი როგორი თემაა იცი ეხა ბიუჯეტი ყველაფერს დეტალურად ვერ ნახავ აი ყველაფერი რომ დეტალურად ჩაუღრმავდე ვერ ნახავ მაგრამ ნაირას ასოციაციებ თუ განაცხადა რომ თქვენ იცოდითო რომ SIP უნდა შექმნილიყო ამისთვის ფული ჩადებული გვაქვს არის ეხა ბიუჯეტი ისეთი მუხლები შეგიძლია ათამაშო თქვა ამ მუხლიდან იქ გადაიტანო იქ გადაიტანო თქვა განათლების სამსახურის რაღაცა და აი რაღაცა პერიოდში შეგიძლია ეს თანხა გამოიყენო თუ როგორც აქვს ჩაფიქრებული წლის დასაწყისში მე გამოიყენო წლის ბოლოს ან წლის შუა პერიოდში ზუსტად ანალოგიური სიტუაცია იმიტომ რომ მე საგრაბულოს თავმჯდომარესაც ვკითხე იცოდი რომ უნდა შექმნილიყო იქ ეს ხდომაზე ვკითხე შოთარაზმიდაშვილი საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარე იცოდი რომ გადაწყვიტა ეს ბატონო მალხას ხო არავინ არ იცოდა ვინ მიიღო ეს გადაწყვეტილება იმიტომ უთხარი ზუსტად საგრაბულოს ხდომაზე მე ყველაფერს ასე ხელის აწევა არ შეიძლება რა ყველაფერს ასე დათანხმება ხო აი რაღაც დასაბუთება მოითხოვე აი რაღაც ისის რომ საშტატო გარიგება ის მომენტში მოიყვანე სპეცი ალისტი თქვა როგორ ნუგზარია ხო ძალიან აი კარგი ის არის რომ ნუგზარია ხო ეხა ნუგზარი როი ყოფილიყო რაღაცა შევეკითხებოდი ხო რაღაცა იქნებოდა თქვენთან რაიმე კონსტიტუციის კონსულტაცია ხომ არ გაიარეს ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა ამ საკითხთან დაკავშირებით ბატონო ნუგზარი არა ამ საკითხთან ხომ არ გთხოვეს რაიმე შეხვედრა ამ საკითხთან დაკავშირებით არა მე როგორც აღნიშნე მოწვეული ვიყავი წვანე ბაღის ენერგოეფექტური ბაღის პროექტის პრეზენტაციაზე ჩვენ არ ჩავავით რაღაც ხო მე ვერ მოახერხე გასაგებია თუმცა ეს სხვა რამ იყო და ეს კიდევ ხო არა ეს სხვა ამ შემთხვევაში ის რაც გააკეთეს დაუშვათ გამონაბოლქვის დაანგარიშება ეს ამაზე ასე ვთქვათ ეს მონაცემები წარმოადგინეს ნახეთ ერთად განვიხილეთ რაიმე და საკმაოდ მაღალი დონის მაჩვენებლები გვაქვს ამ შემთხვევაში თბილისში შეშურდება ისეთი დაანგარიშებები არის ახალციხიდან წარდგენილი და ეს ასე ვთქვათ מחარებს იმიტომ რომ ჩემი ქალაქი არამარტო საქართველოში და სომხეთში ფაქტიურად პირველები ვარ. შენ როგორ ფიქრობ ლუზა? შეიძლება ლუზერი ვიყავით ხო? კი ბატონო. კოლეგებიც ვართ და ეს ვთქვით ხო. აი შენ როგორ ფიქრობ ინფრასტრუქტურის სამსახურს? დაემატოს სამი ჯერ სანამ ამ სამსახურს შექმნიდე ხო? ხო. სამი იქნება ხუთი იქნება მე არ მაქვს კიდევ ლაპარაკი პიროვნებებს და ებაზე. ვერ შეასრულებ და საქმეს ვთქვათ აი IP შექმნა. ხო წარმოიდგინე, აი თუ ყველგან IP შექმნა, ماشي ჩვენ მე აღარ გვჭირდება. ანუ რომ დამატებოდა კადრები რომელიმე სამსახურში და ამ კონკრეტულ სპეციალისტებს ემუშავათ ამ მიმართულებით, ამას გულისხმობს ბატონი მაგას. შესაძლებელია ეს ასეც იყოს, ოღონ მიერ ვიც ინფრასტრუქტურის სამსახურს რა ვალდებულებები, მოვალეობები და შემოღებაში რა აკისრია. დებულებით უნდა იყოს გათვალისწინებული. ზედმეც მაგალითად ვერ დავალებ, ხო? ინფრასტრუქტურის ეს კარგი იქნება, როდესაც პარლამენტი მიიღებს იმ დადგენილებას, ჩვენ არც ენერგოეფექტურობის შესახებ კანონი არ გაგვაჩნია, არც განახლებადი ენერგიის შესახებ კანონი არ გაგვაჩნია. აბა, რას ვაკეთებთ? ჩვენ ლობირებთ პარლამენტის წინაშე უკვე დიდი ხანია ჩვენი არასამთავრობოს კოალიცია, რომ მივიღოთ ეს. რას ვაკეთებთ? მივიღოთ ეს კანონები. აი, მაშინ როდესაც ეს კანონები იქნება, სამშენებლო ნორმებში შევა ის მინიმალური თბოიზოლაცია, ენერგოეფექტურობა, რაც უნდა განხორციელდეს და მშენებელი თავისი ჭუით ვერღარ გააშენებს. ანუ ის აუცილებელი უკვე შესული იქნება. აი მაშინ ინფრასტრუქტურას ასე ვთქვათ, დელეგირება გადაეცემა, უფლების დელეგირება მოხდება, ინფრასტრუქტურა როცა შეამოწმებს, რომ უნდა მიიღოს რომელიმე შენობა, ნაგებობა, ის თუ ენერგოეფექტურობის რაღაც პროცენტი, დაუშვათ 15%-იანი ენერგოეფექტურობა არ არის, ის აღარ მიიღებს ამ შენობას. ამ შემთხვევაში შესაძლოა ინფრასტრუქტურის IP-ს თუ განყოფილებას მე არ ვიცი. დაუქვემდებარ, რომ გარკვეულწილად შეუსაბამო. შესაძლოა ერთი შტატი დაემატოს ამაზე, რომელიც იქნება კომპეტენტური ამის შემოწმებას. დაუდიძე. და არა სამსახურის. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომა 9 აპრილზე შენებარე დინა ამდენი წელია დგას ტყუილა. კი ბატონო, ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ ორივეს, მოკლედ ის რომ საკითხი არის მნიშვნელოვანი, ნამდვილად გასაკეთებელი, ამაზე მე მგონი არავინ დაობს, მაგრამ ეჭუგვეპარება იმაში, რამდენად კარგად შეასრულებენ იმ ტექნიკური მხარე. დასახულ თქვენ რა მოლოდინი გაქვთ რომ იპასხოთ ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემის დროს თითქმის ამოიწურა ბატონო. მე შემიძლია ძალიან მოკლედ გიპასხოთ, რომ არანაირი მოლოდინი არ მაქვს და აგერ გავა 6 თვე და შევიგრიბოთ ისევ და არანაირი მოლოდინი როგორც დღეს არის. დაძრული ექსაკეთხი 6 თვის მერეც იქნება აგერ თქვენ გადაცემაში შევიგრიბოთ ისევ და მოვიდეს მერიდან წარმოადგენელი წარმოთ ვერაცას დანიშნავე რა გაკეთდა ღმერთმა ქრას
რაღაც შედეგიანი ანგარიში დამიდოს. მადლობა, თქვენ რა მოლოდინი გაგვთავებდნენ უგზარ? რახან დაიწყო მე ის მოლოდინი მაქვს რომ მე ჯერ არ ვიცი წინასწარ ვინ სპეციალისტები და ვინ დასაქმდება, მაგრამ ამაზე ალბათ ისევ თვითონ უნდა იმჟელონ საკრებულოში და მერიაში უნდა იმჟელონ და კადრებიც მათი დასანიშნია. რაც თავარია მკვდარი წერტილიდან დაიწრა საქმე და მალხაზი როგორც ამბობთ მართლა შევიკრიბოთ ექსვითვის შემდეგ აქ და განვიხილოთ იგივე საკითხი რა იქნება გაკეთებული. მე ვერც იმას შევპირდები, მე შევპირდები რომ გავუწევ დახმარებას, ასე ვთქვათ, ამ IP-ს თუ განყოფილებას, როგორც კონსულტაციების მხრივ, ასე შემიძლია ფიზიკურად და შემოდგომით, როდესაც ის სეზონი დაიწყება, მე მაგალითად წარუდგენ ყველა საბავშვო ბაღის თერმოსურათებს, რა დანაკარგები გააჩნიათ საბავშვო ბაღებს, რა დანაკარგები გააჩნიათ სკოლებს და შესაძლოა ერთადაც გავიდეთ, ასე ვთქვათ, ამ მონიტორინგზე და შევამოწმოთ. ფაქტობრივად თქვენ სთავაზობთ საკმაოდ დიდ დახმარებას ამ კი ბატონო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს თანამშრომლების ვინაობაც კი არ ვიცით ჯერ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შემთხვევაში პიროვნული არ არის, ვინ იქნება თანამშრომელი. აი, დაბებული დარჩება მარტო. ლუგზარის დაბებული სამფთები იქნება ზუსტად 6-7. წინასწარმებით თქვით ამაზე, იმედი დავიტოვოთ რომ ახალ შექმნილი IP რეალურად თავის საქმეს გააკეთებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ ახალციხის მერიის მიერ შექმნილი ახალი IP-ის შესახებ საუბრობდით. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი იყვნენ ახალციხის საკრებულოს დეპუტატი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან მალხაზ გიქოშვილი და ასევე საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის ხელმძღვანელი ნუგზარ თათეშვილი. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის.